Доброго будущего нам гехадут. Ром. Салем. Виан вицхет. Вершева суле из пироба ром. Тормец на хевар за шерду дидац хевас. Велуди буди ром. Пресс-конференция ром или цикл премьер-министр. Тули диру вас. Залем. Иштунду ваны принципули. Да. Саат на хевар шмайц. Да сунде буда. Да. Имеем еще одну интернет-проблему, бить чайкна. Громартани гитхат. Арактани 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 гитхат. Израиль стресс. Ам пресс-конференция, расацес пресс-конференция, крия, эс ас пресс-конференция. Да, рац хвеля замишнулования, эс сакартвелу арари, дес арише ура цхопа сакартвелус. Беверцки царь момет гиня, улсфелат гэвнебит, амасрон сакартвелуши чуэн ам донезе давидудит, хели суплевац да журналистец. Эс ори ис рголия, романиз ангрепс, кода перамаста, ам тревандил мо пресс-конференция, где я тхел да адастураром, эсари олигархи бисоуми кванаш. Вимеур, эсари олигархи бисоуми кванаш. Да если бедуре бам кванаш, эсари пули. Да пули ян халхи. Твен хедав цалян калага дамас, да хвела перши амаши дамна шавеварт халхи, ронлепсац гониаром, пули, пули ян кадагварчас, да, реально, вот как у нас есть ниша цвета. Медзаля Михария, партия Гаргул Джуптан, партия из Гаргул Джуптан, член Твитром, член Схвагзас Вихчет. Ану, Сулиат Схвагзас, Видриакс, вот с небес, да, Сулиат Схвагзас, Видриакс, Нацкун Джуптан, да, Мизгандак, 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 политику в Залепс. Член Вихчет, Арада Пириспиревис, Арада Метанам Шумуру Мизгандак, член Вихчет, ара, ось-таки, партиули бдзолис, ара, мы тхэ ганаши политикури ситуации шэцвэлис гзас. Ром чвэн, винц викнэвит болус из партиевит, чвэни партии сэврэви ар икнэбиян. Сияши, ром сац пац арвадгэн чвэн, ик икнэбиян зиритачи у партию адамьянэви, ану из халхи винц дгэс чвэни азрит чэлдэба кхэ ганас. Мэ арвэчок, ром мова дро, да ара марту сакартвэлуши. Залям Бевругам, как она же, а из принципе, ромелец местента конгресса, ваше и мушава, ром, артиули бзола киара, арамет, артиеби ихос, маграм, артиеби ихне, не мислю, что шетан хбнен винж джобс кверниствис. А из принципе, адрес агебули, а им товар документчи, ромелец зачер мушава, ромелец чер царват гибет. Урод, миндам тхуаром, в сердце, танам шумлуби сирце давицлобда. Айам дапириспиребам канули шемутани шемдгом рац хтеба кхэганаши, тавидан рац иго сирце танам шумлубис из давицлоба. Да эс укве ари практикулад, да эс сруте дарча, укве хелия. Ай залян давицлобулия. Да чанс ори перспектива. Эрти перспектива арис эс икнеба дидишина ареулоба, там еуре перспектива арис, из рац шетаваза, местные так умрестные ромули танхмубис парламент. Мы им ахалгазда кастан вар, ромелис дайджире сам митингебзе, ром гамови да первели тква, яха гвас вербирса не паграмам, гадацем из дрос, сул пикровдин, беруне база исуна маудзерну, а мамехманет киде, а ям беруне бисмазерна, шим деро, ман, мгония ром, тфитон, тависи, анализит, тква из радаскнац гаакета местнирта конгрессма. Ром арари дгэс партиебис дро. Арари дгэс партиули бзолис дро. Дгэс партиебис монацилеобит. Да халхи сабулу ситвит. Эрунули танхмобис парламентиста хелисуплебис дро. Ткэн хедавт, ром асети гааптхэбули партиули бзола кэганаши араздрос хопила. Дгэс эс журналистев шигадавиде. Дресес Тауруби Сталдумарем, Гулидамс, Залиан, Гулидамс, Урод Минда, Втхуаром,
ესე იგი არა მარტო ის რომ ჟურნალისტები აი ჩემთვის ეს ყოველ შემთხვევაში მიუღებელია ზე ჟურნალისტიკა. აი გული დამწყვეტა ძალიან ვიცნობ ოჯახს, ვიცი ყველაფერი პრემიერ-მინისტრმა. არ შეიძლება პრემიერ-მინისტრი ასე დაძაბულობდეს სიტუაციას. არ შეიძლება პრემიერ-მინისტრი ყოველთვის მათყურას ეძახდეს სხვას, სხვას კულტურაზე მოუწოდებდე, არ შეიძლება ხო ინტელექტზე, IQ რაღაც ეს არის აბსოლუტურად გაუგებრობა არის სული. დღეს ჩვენ ვნახეთ თავრობის პრესკონფერენცია ვნახეთ, რომელიც არც ქართული იყო, არც ევროპული იყო და არ ვიცი რა იყო საერთოდ. Ну, არ ვიცი. რაღაც მე მერთმა ქნასობებს წებოდი ამაში. ღმერთმა ქნას, უბრალოდ პატივისცემას გიდასტურებთ, ვინც ელოდებოდით და რაღაც რომ მეთქვა თორე, არავითარი ხასიათი, არავითარი განწყობა ტონებო იმისა, რომ თქვა აი დღეს რაღაც მესაუბრა, იმიტომ რომ მე ჩვენ ვინც 80 პირველი მრავალპარტიულ პარლამენტში ვიყავით და დამოუკიდებლობის არც ხელი მოვაწერეთ, ასეთი საქართველოს მომავლისთვის არ მოგვიწერია ხელი. მე კიდევ უფრო მეტად მოტივირებული ვხდები ამ ბრძოლაში, იმიტომ რომ ეს არ არის და ასეთი შემადგენლობისთვის არ მოგვიწერია ხელი. მე უბრალოდ მინდა გითხრათ, რომ აი ბატონი ირაკლი პრემიერ-მინისტრი საუბრობდა იმის თაობაზე, რომ წინადადებები არ არის, წინადადებები არ არის. როგორ არ არის წინადადებები ბატონო? წინადადებები აი აქ დღეს ახლა ჩემს გვერდზე დავდე. ერთი წლის წინ გამოვაქვეყნეთ, სათაური შეცვალეთ. არ შეიძლება უცხოური გავლენა ქვიოდეს. ახლა თვითონ საუბრობენ ამაზე, რომ აა კი ბატონო მზადვარ. კი, მაგრამ რატო გამოიტანეთ ამ სათაურით? და აი აქ არის ვისაც მომგეცემა საშუალება დღეს არ მინდა უბრალოდ ისე ამ დღეებში ამ იმას წავიკითხებ, ეს გამოქვეყნდა გაზეთში შემდგომ, გაზეთი გაზეთმა უკიმერიონმა გამოაქვეყნა სრულად ეს წერილი, ეს გასული წლის მარტში დაისტამბა ეს სტატია გამოქვეყნდა, სადაც რამდენიმე წინადადებათა შორის არის ერთი წინადადება, რომ თავრობას მოეუბნებით, რომ აი ყველაფერი რომ დასრულდეს, ეს დაპირისპირება დამთავრდეს, კონტროლი საჭიროა, მაგრამ კონტროლი საჭიროა ორივე ფულის, გარე ფულის და შინაური ფულის, ორთავე ფულის. რა მოდით ახლა გულწრფელად ვთქვათ, ნუ გეცხინებათ ახლა ბატონებო, ვინც ოცნების მხარდამჭერები ხართ, ან ახლა ვინც უყურებდა ან მომავალში ნახავთ, რომელიმე უშვებ თქვენ იმას, რომ ბიძინევანიშვილის ფული რომ არ ყოფილიყო, ბიძინევანიშვილი ხელისუფლებაში იქნებოდა? ა რომელიმე თქვენგანი უშვებ იმას, რომ ფული არ ყოფილიყო, ოცნება ფულის გარეშე ხელისუფლებაში იქნებოდა? რომელიმე თქვენ უშვებ იმას, რომ ეს შემადგენლობა იქნებოდა პარლამენტში? მე ვამბობ იმას, რომ ბედნიერი იქნებოდა საქართველო, რომ ეს ფული არ შემოსულიყო ამ დროს პოლიტიკაში. ჩვენ მართლაც ინტელექტუალური პარლამენტი გვეყოლებოდა, ჩვენ მართლაც წესიერი პატრიოსანი ადამიანების, ძირითადში ამ ადამიანების პარლამენტი გვეყოლებოდა. ეს რაც დრო გადის, მით უფრო ბიზნესით, ახლა დღეს ბატონი კობახიძის ადგილზე კასი შემოვიდა, ნახევარი მილიონი ლარის თუ დოლარის საათები აქვს ბატონებო დეკლარაციაში მინიშნებული, საფოულოდ. ასე იგი იმისი ძულთ, ამათ უფულო ადამიანი ძულთ, უბრალოდ ძულთ უფულო ადამიანი, აი ამ სიტყვის სული მნიშვნელობით. და ეგ მოხდა სწორედ, აი ამიტომ ვამბობ, როდესაც ლაპარაკი არის იმაზე, რომ ფული უნდა გაკონტროლდეს, კი, მაგრამ რა მარტივი ხვალაც რო გამოვიდეს პრემიერ-მინისტრი ამ დღეს უეთქვა, რომ ბატონებო, უნდა მოხდეს ყველა ფულის, გარედან შემოსული ფულის და შიგნით რაც არის ყველა ფულის. დღეს შეიძლება პრემიერ-მინისტრი ამბობდა იმას, რომ 220,000 ლარი თუ დოლარი ყოველ თვიურად ტელეპტევე პირველში მიაქვს ხაზარაძეს. დასრულებული ვარ, მეტი მიაქვს, მაგრამ ეს ხო თქვით, რომ გააკეთეთ ეს პრემიერ-მინისტრის თანხმის სიტყვებია, ხომ? ეს შავი ფულია, გარედან კი არ მომდის. ფული არ უნდა, თორე წესი ძალიან ადვილია, ეგ ამერიკაში უკვე ამბობენ იმას, რომ ჩვენ დავირიგეთო ქართველებს, რომ იქ არიან გარკვეული პოლიტიზებული ქართველები, დავირიგეთ და ჩვენ მოგვეცეთ აგეს ფული და ჩვენ გადავაგზავნით იქო, ანუ პიროვნულად გამოაგზავნიან. პრობლემა ფულის გადაგზავნა აღარ არის უკვე. პრობლემა არის სწორედ, რომ მექანიზმი იყო სწორედ ჩამოყალიბებული. ქვეყნის შიგნით ეს მექანიზმი მოშლილია, ქვეყნის შიგნით 30 წელია პარლამენტში ხალხი მოყავს ფულს, ხელისუფლება მოდის ფულით და მოდის ფულისთვის. ესაა დასამთავრებელი. ჩვენ გვინდა, რომ გარედან შემოსული ფული ვაკონტროლო. სწორი ხართ, არ ვკამათობ, ვიცი გაცილებით მეტი და არ მინდა კიდევ თქვა, რომ აი
როდისთა სადა ძალიან დიდი ხანია 2003 წელი ვერ მოხდებოდა რომ გარედან ფული არ ყოფილიყო და შეინით კიდე ფული არ მოგროვებოდა აღარ არის დღეს ეს საუბარი ამ დავანებო თავი მას ლაპარაკ ამაზე ლაპარაკს თავი ახლა დღეს ჩვენ კონკრეტული ამოცანი კონკრეტულ მდგომარეობაში ვარ და გადაწყვეტილება მიიღოთ სწორი რატო გინდათ ოცნების წარმომადგენლებო თქვენი სხვისი ფულის კონტროლი და არ გინდათ თქვენი ფულის კონტროლი მე არ მინდა დღეს ამ საკითხზე ვისაუბრო ბევრ ამას ვაზუსტებ მაგრამ ვიმეორე მთავარი არის ერთი ვინც თქვენ ფიქრობთ იმას რომ ბიძინა ივანიშვილი ხელისუფლებაში მოვიდოდა პოლის გარეშე იჩეს თომას უშვებთ და მე ვუშვებ იმას რომ პოლის გარეშე ვინც მოვიდოდნენ გაცილებით მეტ და კარგ საქმეს გააკეთებდნენ ქვეყნისთვის მე ამაში ოდნავ არ მეპარება ეჭვი და საქართველოს ეს დაზებულებაში არ შევიდოდა დღეს არის ოლიგარქების ზონი ჩვენ მთელი ქვეყანა დღეს ეწირება შევარდნაძე სააკაშვილ ივანიშვილის მიერ შექმნილ ოლიგარქებს და თვითონ ოლიგარქია ბიძინა ივანიშვილიც ეწირება ამას რეალურად ახლა ასე იტყვით ახლა მე ჩემი ძალიან ბევრი მეგობარი დღეს მე მომწერს რომ ბიჭო რატო იმტერებ ამას მე ვიცი საქართველოსთვის გამიგებენ ამას გამიგებენ მე არ მინდა არაფერი არც ბიძინა ივანიშვილთან ურთიერთობა მინდა მაგრამ მე არ ვარ მის იმტერი და არ ვიქნები არასდროს მე ვიცი მისი ფასი ის საჭიროა ქვეყნისთვის, მაგრამ არა პოლიტიკაში დაანგრია ქვეყანაც, ჩარჩულ მოედნა დაქცია ვაჭრობის ეს პოლიტიკა და არავითარი პერსპექტივა არ ჩანს, თუ ეს ასე გაგრძელდა, მაგრამ არის ადგილი სადაც რაც იცის მან, აი თქვა ბიზნესია თუ ესე იგი აი ამ გვერდით დგომა ძალიან ბევრი ამ დიდი საქმეები შეუძლია და ამას უნდა მიერესალმოთ და ეს იქნება ძალიან კარგი. მაგრამ ის რაც როგორია პოლიტიკაში კატასტროფაა. იმისთვის ესთვისაც ის მიხეილ სააკაშვილი ციხეში ამისთვის ციხეში არ უნდა იყოს თუ ამისთვის ციხეში ის მიხეილ სააკაშვილი უნდა იჯდეს ძალიან ბევრი სხვა. მაგრამ ის რომ გენოციდი მოუწყეს ქართველ ხალხს ყველა მთავრობებმა რომლებიც იყო და გენოციდისთვის უნდა იყოს მიცემული მოკავშირიც ნაცმოძრაობას ესე იგი ოცნების ძალიან დიდი ნაწილის მიცემული პასუხისგებაში ამაში უნდა მეპარება ეჭვი არა იმიტომ რომ მე მათ წინააღმდეგი ვარ იმიტომ რომ თვითონ მდიდრდებიან მოდიან მდიდრები მიდიან კიდე უფრო მდიდრები ხალხი კიდე უფრო ღარიბდება და ყველა ლაპარაკობს ხალხის სახელით მე ძალიან შეწუხებული კი არა უბრალოდ რეალურად ხედავ იმას რომ რისი გაკეთება შეიძლება დღეს ერთ პიროვნებას ველაპარაკები და ვერცი ცნობილი პიროვნება იყო და მეუბნება რომ რომიებძვი ბატონო თემო ესე იგი მე გავთვალეო ყველაფერი ჭკიანი კაცია სხვა შორის მაგრამ ნუ აი ასეთი ისე შეუულია ხანდახან თქვას რომ 200 მილიონი გჭირდებათო თქვენ 200 მილიონიო რომ არჩევნებში რაღაცა შედეგი დადოთო და ვეკითხები და დამითვალა მე რომ ის ამდეს დახარჯავს ეს ამდეს დახარჯავს ის ჭკიანი კაცია ამ ხელმოსთან დაკავშირებულია მე ვთქარი რომ ეს კიდე დაუყვა ამ ქვეყნის. დაუყვა კიდე ამ ქვეყნის, თუ ჩვენ ეს გველოდება. მე კი არა ვარ ამის ხალხს ეს უნდაო ფული, ხალხი ვინც ადამიანი რომელიც თავის ხმას ყიდის, იგი კატასტროფა იქნება ამ ქვეყნისთვის. ამიტომ წარმოვიდგენია თქვენ მე მეუბნება ამას 200 მილიონს და მე ეს პიროვნება ფეხბურთის მაგალითი მოუტანი აღარ მინდა დღეს ამ საკითხზე ვილაპარაკო, მაგრამ ვთქარი რომ ერთი თეთრი არ დახარჯულა და თქვა ჩემპიონები და ეს, მაგრამ მეუბნები იმას რომ ხალხთან მისვლა საჭირო, იმიტომ არ გაზდებენ ტელევიზიას და იმიტომ არ გეხმარები თქვა რომ აი ამდენივე ტელევიზიაში მე ვიქნები გარანტი, თქვენ აი აგერ ეხლა გაგიხსენ მეუბნები დღეს. კი მაგრამ რატო ვერ შევძელი? ხედავ, მართლა ძნელი გახდა აი მეუბნები. ეს არის მთელი პრობლემა ამ ქვეყნის და ადამიანებსაც ვერ გავაგებინეთ რომ საჭიროა ერთი ისეთი ტელევიზია რომელიც ყველა ოჯახში შევა, ეს იქნება ინტელექტუალური მართლა ტელევიზია, იქნება ქვეყანაზე ორიენტირებული და არა პარტიებზე ორიენტირებული, იქნება ძლიერ ადამიანებზე ორიენტირებული და შედეგის დადგება ძალიან სერიოზული. აი ამიტომ ვიმეორებ რომ ჩვენ გვჭირდება, აი ხვალვე შეიძლება სიტუაციის განმოხდვა. 2-3 რამით. პირველი აცხადებ რომ შეკანონი საჭიროა ფულის კონტროლი რა ფული ტრიალებს პარტიებში, ტელევიზიებში, არასამთავრობო ორგანიზაციებში, ამ ფულის კონტროლი საჭიროა ასე თელ მსოფლიოში. ამაში თანხდებით ყველა,
მაგრამ ისე კი არა, რომ ხელისუფლებას უნდა აკონტროლოს ოპოზიციის ფული და ოპოზიციას უნდა ხელისუფლების ფული აკონტროლოს. არა, ჩვენ ვამბობთ, ყველა ფული უნდა გაკონტროლდეს, ყველა ფული. აი ესაა სხვა გზა. ხელისუფლებას უნდა სხვისი ფულის კონტროლი, ოპოზიციას უნდა ხელისუფლების ფულის კონტროლი. ჩვენ სხვა გზას ვირჩევთ, ყველას ფული. ყველას ფული უნდა გაკონტროლდეს. თორე უკონტროლო ვინც იქნება, ვისი ფულიც იქნება, ის გაიმარჯვებს. მაშადებს დღეს თუ დაწესდება კონტროლი გარადაშ შემოსულ ფულზე, გაიმარჯვებს ბიზნესმენის ფული. ეხლა ვიღაცას ეს აწყობს, მაგრამ მე მინდა რომ მისი ფულის კონტროლის ქვეშ იყოს. მე არ მინდა რომ მეუბნებიან დღეს თქონდა რამდენიმე წარმომადგენელთა საუბარი და მეუბნებიან თქვენ ნახავთ რომ პარტიებს აფინანსებდნენ ვთქვათ დემოკრატიის ინსტიტუტები ამერიკის და ამერიკის. რა თქმა უნდა თუ ეს გამოჩნდება ეს არის ერთგვარი. ეს ამერიკის ხელისუფლების ბრალი კი არ არის, ეს კერძო ფონდებია ზოგიერთი, მაგრამ როგორ შეიძლება ის მაშინ ჩვენ გვევძვის, იმიტომ რომ შენ თუ აფინანსებ ერთ პარტიას, სხვას ევძვი ხომ? და ისეთი პარტიებზე მისახელებენ აფინანსებდნენ, თმა მართლაც ხალხს სხვა ხალხზე დაუდგება. და მე ეჭარმოპარება იმაში რომ ეს ძალიან დღეს კარგამყოფია უკვე. რა არის დღეს საჭირო მე რომ მკითხოს კაცმა? დღეს საჭიროა გადარჩენა რომ ამ პოლიტიკოსებ არ დააბინძურონ ეს ახალგაზრდა. ამ ახალგაზრდებში ძალიან ბევრი გულწრფელია, ძალიან ბევრი კარგია. მე არ ყოფი ისე ხალხს, როგორც თქვა იმან, რომ პრემიერ-მინისტრმა რომ თქვა, რომ ვიღაცა გულწრფელია და ვიღაცა ბნელია. ჩვენი არ არის, ყველა ერთნი ვართ ხალხო. როგორ შეიძლება ამ ქვეყანაში თქვა, რომ ეს მე ამასთან მითანამშრომლებ კარგი პრემიერ-მინისტრი ხარ, ყველას პრემიერ-მინისტრი ხარ. ამ ქვეყანაში ვინ ცხოვრობს, პედაგოგია, სოფლად ცხოვრობს, ქალაქად ცხოვრობს, ესე იგი ნებისმიერი ადამიანი კურდი რო არის იმის პრემიერ-მინისტრიც ხარ და უნდა როგორმე ქვეყანაში მოაწესრიგო სიტუაცია. როგორ შეიძლება ილაპარაკო იმაზე რომ ვიღაცის პრემიერ-მინისტრი ხარ და ვიღაცის პრემიერ-მინისტრი არ ხარ? მით უფრო პარტიებად დაყეს ქვეყანა და ესე იგი ხელისუფლება არის დღეს ოცნების ხელისუფლება ქვია ამას და თუ ხარ სხვა პარტიის წარმომადგენელი გამორიცხულია, არაფერი არავითარი შედეგი არ იქნება. ამიტომ წინადადებები როგორ არის ხო? წინადადება იყოს სათაური შეცვალოთ და ვთქვით ძალიან გარკვევით ეს იყოს ესე იგი არასამთავრობო სექტორში, პარტიებში, მედიაში და ამ ყველგან ჩამოთვლილი იყო იქ ფულის მოძრაობის კონტროლი და გამჭვირვალობა. არავითარი ამას არ უნდა რომ გარეძალების და ასე შემდეგ. ჩვენ შევთავაზებთ ძალიან კონკრეტული წინადადება, გაზეთში წერია ერთი წლის წინ რომ რომელიმე ინსტიტუტს ხომ თაფტებით ყველა ვინც იტყვის დღეს რომ ფულის კონტროლი არ უნდა იყოს, ის რა თქმა უნდა ის სახელმწიფო კერა ანტისახელმწიფოებრივად მოაზროვნე ადამიანია. ამიტომ ვერავინ ამას ვერ იტყვის, მაგრამ ფული უნდა გაკონტროლდეს ყველა, გარედან შემოსული და ქვეყანაში რაც არის. მე ვამბობ რომ დღეს ქვეყანაში არსებული უფრო ფული უფრო აქცევს ქვეყანას და ანგრევს ქვეყანას. ძალიან დიდი ფული დაუგროვდა ოლიგარქებს. ძალიან დიდი ფული დაუგროვდა ოლიგარქებს. ამას ვერც ერთი გარედან შემოსული ფული ვერ გადაწოდეს. და ჩვენ თუ ამ ოლიგარქების ესე იგი ამ იმას არ მოუთხოვთ, ამ როგორც იტყვიან სურვილებს არ მოუთხოვთ, საქართველოს არათუ დაინგრევა, ჩვენ მართლაც გადავიშვებით რაღაც დიდ უბედურებაში. ოლიგარქების ომია დღეს, ეს არ არის არჩევნები, ხალხია უკვე. ხალხს მხოლოდ ხალხს შეუძლია ეს ოლიგარქების ომი დაამთავროს, ეს გარედან ფულის შემოსვლა დაამთავროს, გარდა შემოსული ფულის გავლენა დაამთავროს და აღმშენებლობის პროცესი დაიწყოს. ეს არ შეუძლია არც ხელისუფლებას, არც ოპოზიციას, არც რომელიმე პარტიას. აი ეს მეცნიერთა კონგრესის დასკვნა არის ეს, რომ ხალხის გაერთიანებას მეცნიერთა პროგრამებში შეუძლია ეს. მე ვთქვიცებან რომ აი ესე იგი ჩვენი ამოცანა ამ ეტაპზე, აი მეცნიერთა კონგრესი რომ შეიკრიბა ამ დღეებში, აი თქვი ერთი რამ რომ ძალიან გულწრფელია ახალგაზრდობის დიდი ნაწილის პოზიცია, ძალიან უცხელია და მართლაც უნდათ რაღაც ისა, ან უნდა თუ ისინი რამეში ცდებიან, მათთან არავის არ უმუშავნია. მე არ მომბობ იმას რომ უფროსობა დაუწყო, ჩამოჯექი რა მათთან ერთად, კიბეზე ჩამოჯექი, ქუჩაში დაჯექი, ბავში დაჯექი, მიიწვიე შეერთი და ველაპარაკე. მე უბრალოდ როდესაც ახალგაზრდებმა გადაწყვიტეს და წავიდნენ მთავრობის სასახლისკენ, მე ვიფიქრე რომ ეს ხელისუფლება ხوار ძალით ხوار ჩააწყო მეთქი, რომ ვიფიქრე ეს არის ბედნიერი რამ, რომ გაუხსენი ერთ 1000 კაცს ეგ ესა კარები
შეიყვანებული იმაში და უთხარი მოდით და დავსხდეთ აბეროთ აურუმის დარბაზი იძლევა საშუალებას ნუ არ ვიცი ხო მაგრამ დავჯოზე 1000 კაციანი დარბაზი იყო მოდით და ვილაპარაკოთ რამდენიც არის საჭირო მე რაღაც ჯგუფი შევქნათ ყველაფერის მოვლა შეიძლება მაგრამ საუბრით ერთმანეთთან ლაპარაკით ერთმანეთის პატივისცემით და რა იმის ზაქილით რომ შენ IQ არ აქვს შენ ინტელექტი არ აქვს შენ უკულტურო ხარ შენ გაუნახებელი ხარ შენ ისა ხარ შენ ესა ხარ ეს რა უბედურებაა სხვაზე შეიძლება ილაპარაკო განახლებული და გაუნახებელი ხარ ანუ შენ თვითონ ჩანხარ ვინ ხარ რა თუნდა მას როცა მიდიプロ ტელევიზიით მიდის ყველაფერი ხალხი დაინახოს პრემიერ-მინისტრ რამდენიმე სიტყვა გვარეთქვა ის ჟურნალისტები მართაც ანტი იმას იწოდნენ მაგრამ პრემიერ-მინისტრმა ბევრამში გადააჭარბა უკვე იმას და აი ერთმანეთის თოლეს დავიდნენ რატო ბატონებული რა თქმა უნდა ბევრს მოეწონა ახლა პრემიერ-მინისტრის ზოგს იმ ჟურნალისტების ის მოეწონა უბედურება დღეს ყველა ის ადამიანი რომელსაც აზიჟული ჟურნალისტები მოეწონა ან ის პრემიერ-მინისტრი მოეწონა ქცევა მოეწონა მე ვამბობ იმას რომ სულიად სხვა სასაუბრო ტონია დღეს საჭირო არ არის აუცილებელი რომ თქვა პრინციპული რომ იყო ხმა უწიო ან ვიღაცას უკულტურო უძახო უტახტო უძახო IQ არა გაქვს ის არა გაქვს ეს არა გაქვს ეს არ არის დღეს ეს თვითონ დაბალი კულტურის მაჩვენებელია ეს მე არ ვიცი ეს ევროპაში სადაც საქართველოში როდის იყო ასეთ ტერმინოლოგიით რომ მიმართავდნენ ადამიანები ერთმანეთს ადამიანები მსჯელობდნენ საგანზე საქმეზე და იქ ჩანდა ყველას ინტელექტი და რაღაც აქ საგანზე არ მსჯელობენ და ეძახიან ერთმანეთს ჩვენ უინტელექტო ხარ ჩვენ IQ არა გაქვს ჩვენ უკულტურო ხარ ჩვენ გაუნათლებელი ხარ ეს რა პრობლემაა ეს ცნობილი ის არის აი ამაზე ორატორული ხელოვნებას უგასწავლიდნენ მეუბნე თუ მინდა გამოიყონო მეორე მხარე მდგომარეობიდან მას უნდა უწოდო მათქო არა ხარ, უკულტურო ხარ, დაუნათლებელი ხარ, ინტელექტი არა გაქვს ეს, ყველაფერი გამოიყვანო მეორე მხარე მდგომარეობიდან. ეს ცნობილი ესე მინდა მოდის ჯერ კიდევ ძველი საბერძნეთიდან, ძველი იტალიიდან მოდის ეს ყველაფერი, ძველი რომიდან მოდის ყველაფერი. ეს და დღეს ამის ის ნახეთ ჩვენ ყველაფრის რაღაც წარმოუდგენელი ეთოპინულებას დაურიკე და უთხარი რომ აი ადგილს ვერ პოულობთ ეს საქართველოში ხდება ეს აი რა საუბარი მიდის იქ რა როგორ მიდიოდა ნუ შეკითხვის მას და ნახევარი საათი ლაპარაკობ ჟურნალისტი ნახევარი საათი თანაც შეურაცხყოფელია ყველაფერი შეურაცხყოფელი მე სხვა პასუხს გავცემდი იმას მადლობას ვეთქოდი მარტო და გადავიდოდი სხვაზე და დავამთავრებდი ამიტომ კამაჩი როგორ შეიძლება შესვა იმ ადამიანებთან რომლებიც რომელთაც ნუ თქვა ასეთი პოზიცია აქვს და რაღაც მაგრამ ნუ ეს ჩემი მე ასე გავაკეთებდი ნუ პრემიერ-მინისტრმა გადაწყვეტა სხვანაირად ეს მის საკითხია და იგნებ ის არის სწორი და მე ვარ ხედავ ამას ამას მაგრამ მე დღეს მე ისეთ საქართველოს ნახე დღეს რომელმაც დამამძიმა კიდე უფრო მეტად დღეს ჩვენს ესე იგი სამოქმედო ველი თანამშრომლობის ანუ საარსებო სივრცე ამ სიტუაციაში ძალიან დავიწროვდა ან წინ არის ან დიდი სამოქალაქო დაპირისპირება და მაიდანი მონაკონი იქნება ან ერთადერთი გამოსავალი აქვს აქ რაც იმ ახალგაზრდა ბიჭმა რომ გამოვიდა ეკედან თქვა ერთი პარტია ჭირდება ამ ქვეყანას საქართველოს ერთი სია ჭირდება და შევთან ხდეთ კარგი ხალხი პარლამენტში უნიკალური ამ ეს დასკვნა გაკეთებული მეცნიერებს ეს დასკვნა ბევრი მეუბნება რომ სააკაშვილმა თქვა ოპოზიციამ გავაკეთოთ და მიძინევარიშვილი და ჩვენ ვლაპარაკობთ ყველა მერთად ეს შესაძლებელია ჩვენ ვცადეთ ამის გაკეთება მე მიხარია რომ მეცნიერთა კონგრესის ისინი გადის ხალხში და ვიმეორებ მე პრინციპულად უჭერ მხარს იმას რომ ესე იგი დღეს ამოცანა მდგომარეობს იმაში რომ პოლიტიკოსებმა არ დააბინძურონეს ახალგაზრდებს ის რაც ხდება დღეს, რასაც როგორადაც პოლიტიკოსები ქცევიან, ეს ძალიან მძიმედ დააწყება იმ ახალგაზრდებს, ვინც წესიერები პატიოსნები არიან და ვინც ამადგან არაფერს არ იღებენ და ამადგან არ იკვებებიან. მე მაგალითად გამიჭირდებოდა იმ ადამიანებთან ურთიერთობა, ეხლა არ მინდა კონკრეტული გვარი ვთქვა, მაგრამ დღეს ყველაზე მთავარი ფიგურა ამ მიტინგებზე, ვინც გამოდის ტელევიზიებში, ვინც ის ამერიკასთან, ევროპასთან, ვინც საუბრობს და ლაპარაკობს არის პიროვნება რომელმაც თქვა მე არ ვარ ესე იგი არ მწამს ღმერთი არ მწამს პატრიარქი და ქართული ეკლესია ესე იგი არ პატევს არ მწემ ჩემშობლებს ნარკოტიკები მიმიღია
ელგებეთეს მხარს უჭერდა ამ კანონს გაუჭერ მხარს, პატრიოტი არ ვარ და ნუ რა ვიცი ხა ისეთი რამეები ჩამოყალიბა რომ ეს უბრალოდ ვიფიქრე იმის რომ ასეთი ადამიანი თუ არსებობდა იმაში არ ვიცოდით ეს ადამიანი არის დღეს წამყვანი გამოდის და როგორც მეუბნებიან მისი პარტია დაფინანსებული კიდე გარედან აი ამიტომ არის მე ერთი გითხარით რა არის დღეს ამოცანა დღეს ხალგამყოფი ბევრ ამეშია დაიწურდა საარსებო ზოლი ან ომი ან თქვათ ის რომ თქვათ ჩვენ თარგმნები ეროვნული თანხმობის პარლამენტის შექმნაზე პარტიული ბრძოლა და პარტიების ბრძოლა და პარტიებისთვის ბრძოლა არ გააჩერებს ამ დაპირისპირებას გააძლიერებს ეს ერთი მნიშვნელოვანი ეს არის ორი საკითხი რაც არის ამ კანონთან დაკავშირებით ან კანონი უნდა ეხებოდეს გარდა შემოსულ ფულსას და შიგნით შიგნით შემოსულ ფულსას მე იმასაც გავაკეთებდი რომ შეუკვეთავდი კანონს შეთანხმებით აი როგორც გვიწერია ჩვენ ერთი წლის წინ თხოვეთ ხელისუფლებას რომ მიეცით შეკვეთა გაუგზავნეთ რომელიმე ცნობილ საერთაშორისო ინსტიტუტს სადაც კანონები იწერება ამერიკისთვის, ევროპისთვის და თანხას იფტიან ამაში რომ დაწერო ვინმე სხვა გონია რომ პარლამენტებში იწერება კანონები. კანონებს რომ ინსტიტუტები წერენ. ასეთ ინსტიტუტები ცნობილია. მე მაგალითად მას შეგავგზავნიებ რომ აი გამჭირ ფულის მოძრაობის გამჭირულობა პარტიებში, მედიაში, არასამთავრობო ორგანიზაციებში და რაც ჩამოვაყალიბებდი ამ ამოცანას ისინი დაგეწერდნენ კანონს. ამ შემთხვევაში ხარ იქნებოდა ლაპარაკი რუსულია, გერმანულია, ფრანგულია, თუ რაღაც დააშენდო, მაგრამ დაწერდა მას საერთაშორისო. თუ ჩვენ ვართ დაინტერესებული, მაგრამ ოცნება ამაში არ არის დაინტერესებული. ოცნება არის დაინტერესებული იმაში, რომ მისი პოლის კონტროლი არ იყოს. და იყოს მისი პოლის კონტროლი. ოპოზიცია დაინტერესებული ამაში, რომ მისი პოლის კონტროლი არ იყოს და იყოს სხვა მისი პოლის კონტროლი. თქვენ წარმოგიდგენიათ ჩვენ ეს დოკუმენტი რომელიც ხო და შევაგზავნეთ გამოაფერნეთ გაზეთებში ხო ერთი წლის წინ გამოფერდა არ კიდე ბევრი რამე მიწერია ჩემ საიტზე ვინ შეხვალ დახავთ იმას როგორ ჩამოყალიბებულია ყველაფერი უბრალოდ მე ვამბობ იმას რომ კი მაგრამ რა პრობლემა იყო იმისი რომ აქამდე რომ გაგვეკეთებინე ესენი ჩემ პოზიცია კი არ იყო მაგას იყო მესიანთა კონგრესის ამიტომ ბატონო ირაკლი თქვენ რომ ლაპარაკობთ იმას რომ წინააღმდეგები არ იყო წინააღმდეგები იყო უამრავი მაგრამ თქვენ არtwilio თქვენ უყურებთ გარედან თუ რამის გეტყვით თუ შიგნით მეცნიერებმა რომ გითხეს ამას წინააღმდეგებს დარტვით იმიტომ რომ თქვენ მეცნიერების იგნორირებას აკეთებთ ამერიკა იმიტომა ძლიერი რომ ამერიკაში პოლიტიკოსს აზრი კი არ აინტერესებს გიტყვიან ჩიკაგოს უნივერსიტეტის პროფესორმა თქვა ეს და ის სიტყვა ის არის რაღაც მიღებული ყველაფერი პროფესორის და რომელიმე უნივერსიტეტის პროფესორი არის მოკლედ როგორც ხთაება იგი ჩვენთან ვინ უყურებს ამას ვიღაც პოლიტიკოსმა თქვა ერთმანეთს ცენენ ესენი აწყობთ რაც შეიძლება და უხარიათ რომ ვაშკაც კაც არც უნდა გიდოდეს როა ჩვენ რო განეთ ხელი თუ დაგარწეს და თუ დაგარწეს შენს გაიღე ხელი რაღაც დაასრულო ისა მაგრამ ესენი უხარიათ რომ ისეთი შტაბეთილება ჩვენ რომ უხარიათ რომ განახეს ეს ორი რომ ხარეს ხება ეს ქართველობაა ეს ვაშკაცობაა ქართველ კაცს უგანახავდნენ მალანდა და ფიქრობდა იმას რომ როგორ გადაეხადა მისთვის საბაგეროდ ესენი ტელევიზიაში მიირბიან იმ მდგომარეობაში როგორიც არის და აჩვენებენ ყველას რომ აი შეხედე დამნახეს და უხარიათ რომ განახეს ხო ნუ ეს აპოლიტიკოსებია რა არის ნუ აი რა მდგომარეობა მე აზიარებ ვიყავ მე 26 მაისს მონაწილე და ყველაზე მძიმე რამეები გადავიტანე ანუ თქვენ არ არის არ გინახივართ მე თუ თვითონ და მე არ გინახივართ რომ მე არ გამიკეთებია ის და სურათები გადამეღია არ გამომიტანი იმიტომ კი არა რომ არა უმძინესი მდგომარეობა იყო აი ეს ხარება თუ ვიღაცა რო არის პილოთიაჩი მე შემოვდა ის საშინელი რამეები გააკეთა იმან არც მაინტერესებს არც მინდა უბრალოდ იმას უფალი დაჯეს მე რა თქმა იმას რომ იმას და როგორ შეიძლება ვიკამათო ის ვისთანაც იქნება თვითონ მას ხო დაჯეს და ის ვინც ვისაც მაგი ეხმარება და თუ ეს ბიზნესმენიშულმა იცის და სხვა იცის თქვენს ოჯახებში არასდროს არავით არის სიკეთე არ იქნება ბატონებო ვინც ასეთ ადამიანებს ეძნობით მე ძალიან კარგად ვიცი რომ რა გაცნილი ჯარები გქონდათ მუშყავთ მუზადებული ყველას ერთ ხარესას და მეორე ხარესას ზოგმა უკრაინიდან ჩამოიყვანეთ მებრძოლები ზოგმა რუსეთიდან ჩამოიყვანეთ მებრძოლები რას ერჩით საქართველოს მოდით რა ხალხო გულახდილად ეს დღეები მძიმეა მე ძალიან დიდი სურვილი მექნებოდა რომ ყველა მიტინგი თუ რაღაცა მე არა ვარ მიტინგების მომხრე მაგრამ რადგან თარდება გულწრფელად მინდა ახალგაზრდებს ურჩიე რომ
დასა დაიწყონ იმით, რომ ერთი ხმამაღალი სიტყვა არ იყოს, გინება არ იყოს, ლანძღვა არ იყოს, პროვოკატორი შეიძლება იყოს იმით, რომ აი ამით სარგებლობენ ყველაფერს და პირიქით ვაჩვენოთ, აი მართლაც მაღალი კულტურა, მაღალი, აი ეს ასეთი ძალა მინდა, როგორც ახალგაზრდობა გამოჩნდეს ამაში. მე ძალიან მინდა, აი ჩვენი პოზიცია რა არის, მე ძალიან მინდა, რომ ამერიკას, ამერიკის სახელის პატრონებად თავს ქვეყანაში არდიდნენ გირჩი და ჯაფარიძე. ბოკერია და მისი გუნდი, უსუფაშვილი და მისი გუნდი, ხაზარაძე და მისი გუნდი. მე შევხვდი დღეს რამდენიმე პიროვნებას, რომელიც ზოგი ამერიკელია, ზოგი ამერიკაში ქართველი ცხოვრობს და ვეუბნები, მიდით რა ელჩთან და მიდით დაელაპარაკეთ საელჩოს და ამერიკაში და ბერლინმეს დაურეკე და უთხარი, რომ ხალხო, ეს ხალხი აფუჭებს თქვენს ავტორიტეტს ამ ქვეყანაში. მე იმას ხარ გეუბნები, რომ ჩემთან ითანამშრომლებ. მაგრამ ქვეყანას ჰყავს კაცები, ჰყავს ძალიან ძლიერი პიროვნებები. როგორ შეიძლება თქვა იმ ჯაფარიძესთან რომ თანამშრომლობ, რომელმაც ისეთი რამეები თქვა, გეუბნები იმას პირველი პირველი ბოლშევიკები არ ამბობდნენ ამას, ესეთი რამე რომ თქვა, როგორ შეიძლება რომ ესე იგი სახელი ხო უთქნება უკვე თვითონ ქვეყანას. ამერიკის ავტორიტეტი გადასარჩენია, გადასარჩენია იმიტომ რომ ამერიკის საყრდენად ქვეყანაში უნდა იყოს სულიად სხვა ძალები. ევროპის საყრდენად უნდა იყოს სხვა ძალები. მე დღეს უყურებდი იმას ყველაფერს და ამ დღეებში რომ ხედავ, ფიქრობ რომ ესე იგი ვინ ლაპარაკობს პატრიოტიზმზე და ვინ ლაპარაკობს ევროპელობაზე, ვინ ლაპარაკობს ამერიკელობაზე. ჯერატო უნდა ილაპარაკო ქართველი ევროპელობაზე და ამერიკელობაზე, ილაპარაკი ქართველობაზე. ვინ იცავს, ის ვანადგურებს ამერიკის ავტორიტეტს. მე ხანდახან ვამბობ, რომ რა ბედნიერი ვარ, ვინც მაგრიდიგებს, ის რომ მაგრიდიგებს, ის რომ აქებდეს, უბედურება იქნება მეთქი. ვინც ამერიკას აქებს საქართველოში, მათ ავტორიტეტი არა აქვთ ამ ქვეყანაში. ვინც ევროპას აქებს საქართველოში, მათ ავტორიტეტი არა აქვთ საქართველოში და ხალხში. და სწორედ უავტორიტეტო ხალხია. მე ვერ გეტყვით ახლა ეს, ისინი სპეციალურად აკეთებენ ამას, თუ თქვათ ესენი ეტმასებიან იქეთ. ეს ჩვენ როცა ვამბობთ და ერთი ბოლო ის მე არ მინდა დიდხანს გამძლდეს, ეს უბრალოდ რაღაც მინდა რომ ისეთი სულ სხვა ეს იყოს, აი უბრალოდ არის ერთი მნიშვნელოვანი რამ. აი დაფიქრდით ბატონებო, მე ვწდები კი ბატონო, მაგრამ აი დაფიქრდით, აი თქვენ ხედავთ ჩვენ დღეს, აი ჩვენ როცა ასე დაპირისპირებული ვართ ყველა გარე ძალას, რომელსაც ხელის დადება უნდა საქართველოზე, ეს აწყობს. რატო? იმიტომ რომ ესე იგი ერთი ძალა მიდის და ეუბნება, ა მე დამიჭირე მხარი და მე ვიცი მე როგორ დავიცავ ევროპის ან ამერიკის ან რუსეთის ავტორიტეტს ქვეყანაში. მეორე ძალა მიდის და მე დამიჭირე მხარი და იქ ეცინებათ. მაგრამ კარგია ხო, აი ჩვენ რო ერთად ვიყოთ შეკრული და დავწეროთ რაღაც დოკუმენტი და თქვა, აი ბატონებო, აი რაც ეროვნული სახელმწიფოებრივი დოქტრინა გენიალურად იმოქმედეს მეცნიერებმა და მიხარია ეს, რომ და ძალიან ჭკვიანი ადამიანებს და დაიწეროს და თქვას, აი ეს არის ქართული ინტერესი. ჩვენ ვიბრძვით ქართული ინტერესისთვის. დღეს საქართველოში ბრძოლა არის პარტიის ინტერესისთვის. პარტიის ინტერესი საქართველოს ინტერესთან კავშირში არ არის. სამწუხაროდ, სამწუხაროდ ბევრგან საქართველოში მით უფრო დაცილებულია. იმიტომ რომ საქართველოში პარლამენტში მისვლა ნიშნავს სიმდიდრის შენარჩუნებას და კიდევ უფრო მეტად გამდიდრებას. მე მსოფლიოში სხვაგან ბევრგან არ არის, დემოკრატიულ ქვეყნებში არ არის. იქ მსახურება, აქ გამდიდრება, სხვადასხვა რამეა. ჩვენ დღეს რომ ვიყოთ აი შეკრული ერთად და დავხსნით და ვთქვათ, რომ კრიტიკული მომენტია ქვეყნის წინაშე, ძალიან კრიტიკული. აი ასეთ დროს ვინმე ახლა, ვინც აი მეცნიერთა კონგრესმა კიდევ ჩვენ რომ გავაკეთოთ ეს, ვიცი ახლა ეს ხელისუფლების წარმომადგენელს, იგივე ბატონ ივანიშვილს, ნუ ალბათ ხელისუფლებიდან მას ძირითადში შეუძლია რომ აი ასეთი რამ გამოვიდეს და თქვას, გიწევთ ყველა, ვირიცხებთ ყველაფერს და მოდით დავჯდეთ, რომ რა არის დღეს რომ ქართული ინტერესი დავიცვათ და რა შეა ქართული ინტერესი და შევაერთოთ ეს ხალხი. ხალხო, მე ხوار გეუბნებით რომ შევერიგდეთ, მე ხوار გეუბნებით, ხوار მთავრდება ეს ქუჩა, ხوار მე ხوار გეუბნებით რომ ნაცმოძრაობას ველაპარაკოთ ან კიდე იმა, მე მაგალითად ყველასთან ვარ მზაცალაპარაკოთ, არა იმიტომ რომ ვისა თეფქეშ გავედო, არა იმიტომ რომ ქვეყანა გადარჩეს. თქვენ ვერ წარმოიდგენთ გარეთ
რა ისინია ძმე არ მინდა გითხრა თქვა რომ მიგე ერთ-ერთი ქვეყნიდან მიレკავდი და მეუბნებიან ჩამოდით არ და აგერ 2000 კაცი დგას და ჩვენ მზად ვართ იმისთვის და რა საშინელებაა ესენი ყველაფერი საშინელება რა ინფორმაციაც მაქვს და თქვათ გეუბნებიან რომ აი კარგი პროგრამები გაქვს და მეუბნებით რომ ჩვენ სამხედროებთან და იარაღიან ხალხთან რა საქმე გქონს როგორ შეიძლება მეცნიერები დადგენენ იარაღიან ხალხთან და რაღაც ეს გააკეთონ გასაგებია მაგრამ ის ხალხი ხო დგას ამით ჩვენ რა ხო გამას ხამაღლა მომხდე ხო იმათაც ვეუბნები რა შვები ხალხო თქვენ რა შვები თქვენ რა როგორ რა როგორ წარმოგიდგენია თქვენ ასეთ სისულელეს როგორ ფიქრობთ რომ იარაღი დღეს საქართველოსში რაიმე რითაც მოვიდა გახსოვ ბიზნესმენებში რომ მოვიდა თავიდან და ამბობდა ჟურნალისტები ვისაც არა გაგვიც მოდით ჩემთან და მემოგცემ თანხას ეხლა იგივე დაიწყეს ჟურნალი მედიანიკეთ როგორც რასაც რა მექანიზმებითაც მოვიდა თავიდან იგივე მექანიზმებით ებზვიან მას დღეს თვითონ რა მექანიზმები და ზემძოდა ნაციონალური მოძრაობა ეს უნდა დამთავრდეს ერთის უარყოფა ის ვინც უარყოფს სხვას უარყოფილი იქნება სხვისგან უარყო ნაციონალური მოძრაობამ ესე იგი მოქალაქეთა კავშირი და თვითონ გახდა მე უარყოფილი უარყო ოცნებამ ნაციონალური მოძრაობა ეხლა მისი უარყოფის პროცესი მიდის მისი უარყოფის პროცესი მიდის. რატო უნდა ჩვენთან როცა პარლამენტო რესპუბლიკა იყოფილიყო? რომ საპრეზიდენტო რესპუბლიკა ორჯერ შეიძლება მარტო პრეზიდენტი იყო. პარლამენტი ფული გაქვს, თუ ხალხი ასე შეშლილ მდგომარეობაში ვიქნებით, აირჩევენ მუდმივად ფულიას. მაგრამ პრეზიდენტი რაც არ უნდა კარგი ყოფილიყო, ორჯერ მეტად ვერ იქნებოდა. აი იმიტომ მოშალეს ეს ინსტიტუტი. იმიტომ იმიტომ არის მეცნიერთა კონგრესი ამბობს რომ პრეზიდენტის ინსტიტუტი აღსადგენია. ჩვენ მაინც ტრადიციულად მეფის ქვეყანა ვართ და პრეზიდენტი დღეს ამ ჭრილით მოდის. ასეა დღეს ეს სოფიოში და გუბაჩინებს ეს გამოთქმები. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ პრეზიდენტს ორი არჩევის მეც ვერ აირჩე. ოცნება რომ წასულიყო შევარდაძეს მეტი რჩება რა იყო. გავიდა 10 წელი, თქვი რომ მიყარე ჩვენ იყავით 10 წელი. აღარ იყის ჩვენი პარტია კენცმეც და კი ბატონო ჩვენ შეგვიძლია ერთი წელი ერთი პერიოდი დავისვენოთ მოემზადოთ შემდგომი არჩევნებისთვის იქნებოდა ბედნიერება ვერ გარისკა ეს ვერ გააკეთა რატო იმიტომ რომ ოპოზიცია ჩამოხჩობით იმაშვებოდა ეხლა დღეს ეშინია ოცნებაში ბევრს იმის გამო რომ ამერიკელები რო არ ყოფილიყვნენ ოღონდ დღეს იმან აღიარა ეს ყობახიძე ჩვენ რო გაიძულეს რომ ოპოზიცია დარჩენილიყო ისო და ეს არ მოგვიდგენიათ უცხოელებმა გაიძულეს რომ არ შეეხოთ, არ დაიჭიროთ, არ არაფერი არ გამოიძიოთ, არაფერი არ მესმის ეს გზნობდით კიდევა ჩვენ ასე რო იყო. და ხო ხედავთ ამას როგორ არის, მე მესმის ამერიკელების ის რატოა ოცნების მიმართ, იმიტომ რომ 10 წელი გავიდა შევარდნაძე 10 წელი იყო უთხეს სტადიო, არ წავიდა გაუშვეს. სააკაშვილი 10 წელი იყო, არ უნდა წასვლა, ყველაფერი გააკეთეს ამერიკელებმა რო წასულიყო. ბიზინე ამანიშვილი 10 წელი იყო და უთხეს ადი ახლა ადი და არა ჩვენ უნდა ვიყოთ 30 წლამდე არ ხდება ეგეთი რამეები ბატონებო არ ხდება ეს არ არის თქვენი ქვეყანა ეს ქართველების და საქართველოს მოსახლეობის ქვეყანა ეს ქვეყანა არის და ამას ნუ იღებთ იმ პასუხისგებლობას ერთი და ორი პიროვნება და ნუ უკრავთ კიდე ტაჩს თქვა ამა თუ იმ რაღაცებისა საშინელება ეს ტაში როგორც იტყვიანე საშინელება რაც ხდება ქვეყანაში ტაშმა დაგუბა ყველა ხელისუფალი დღემდე დიდი ეროვნული განწყობის გამსახურდია დიდი საერთაშორისო პოტენციალის შევარდნაძე ძალიან ენერგიული და რაღაცები ცაკაშვილი და გუბავს აი ეგ ერთხელ ნახეთ რომ ბიზინე ამანაშვილი თავისქებას უკრავდა ტაშს უკვე ეს მისი უძრაობის პერიოდში ეძახოდნენ ზასტოვის აი ეს პერიოდი გამახსენდა ну ისე მდგომარეობაში აღმოჩნდით ჩვენ დღეს არის აი ხო გეუბნებით აი ესეთი სერიო ახალგაზრდობის განწყობაა გადასარჩენი ამერიკის საყრდენი ძალებია კარგი მოსად უნდა თვითონ ამერიკელებმაც ეფიქრონ ამაზე ისევე როგორც ევროპის სახელით სხვა ხალხი უნდა ლაპარაკობდეს ამ ქვეყანაში ამ პოლიტიკურმა პარტიებმა არ უნდა დააბინძურონ არც ამერიკა არც ევროპა და არც ეს ახალგაზრდები ეს პარტიები ესე იგი აი ყველაფერი შეეჭრებიან ყველა ფერში ეჭრებიან, ყველა ფერში უნდა ესე იგი, აი თანაც ისეთი ხალხი გამოდის და დღეს ლაპარაკობს პატრიოტიზმზე და იმაზე გეუბნები რომ ნუ აი ხანდახან მე რო ვიცი ვინ არიან და ჩემთან ვერ იტყვიან ამას.
მაგრამ ნუ ხალხი ხო გამოდია და ლაპარაკობენო. ვაშაძე რო გამოდის და ფასები გაიზარდაო, ამას არ გეუბნებოდით, როცა თქვენი ყავი მოქალაქეთა ნაციონალურ მოძრაობაში. კი, მაგრამ იმას რომ პირადობის მოწმობის ჯობიჭკავდით, მაშინ აღარ ლაპარაკობთ იმაზე, რომ ვთქვათ, აი კანონი მიიღეთ, საშინელი კანონები გაქვთ მიღებული, რომლითაც რაღაც წარმოუდგენელია ქვეყანა წინვერწავა. ნაციონალურ მოძრაობას მე ოცნება საშინელი კანონები გაქვთ მიღებული. მოკლედ, ბევრი რამ არის, რომელზეც დიდი ფიქრია საჭირო. ეს პროცესი, რომელიც მე ვთქვი, რომ ორი გზა არის, ან ერთი, ის რომ ისე დავიწოვდა ეს თანამშრომლობის სფერო, ისე დიწო გახდა, რომ აი ორი რამ ჩანს, ან დიდი არეულობა, რომელსაც მოყვება ანექსია, და მე ისე ჩდაბეჭდილება მჩება, რომ ამ რიტორიკით, ანუ იმ საუბრით, იმ განწყობით, რომელიც მიდის, ვიღაცას უნდა ეტყობა, რომ დიდი არეულობა იყოს ქვეყანაში და შემოვა სხვა. ვინ შემოვა, ძალიან კარგად ვიცით. მე შთაბეჭდილება მჩება ასეთი. დღეს რეალურად ძალიან გულწრფელად მინდა, რომ ამ ახალგაზრდებმა ბევრ ამაზე იფიქრონ, არ დაბინძურდნენ ამ პარტიებისგან და არ შეიძლება თქვა, აი ამ განწყობით, ან კიდე ეხლა დღეს იმის გმირის როლს უთამაშობს პრეზიდენტი. ეს ყველაფერი არის ომის გზა. ომის გზა ეს. მაგრამ საქართველოში უხარიათ ხოლმე ასეთი რამეები, რომ ეს თქვა, ის თქვა, რაღაცა. ნუ ეხლა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, შინაგანად პატრიოტი რო ვარხარ და რო გჭირდება პატრიოტიზმი, ლაპარაკი, როცა საქართველო გჭირდება. საქართველო რო გიყვარს, ესაა ღირსება. საქართველო კი არ უნდა გჭირდებოდეს, უნდა გიყვარდეს. და საქართველოში კი არ უნდა გიყვარდეს შენი თავი. საქართველო უნდა გიყვარდეს საკუთარ თავში. ესაა თავარი აქ ამ იმაზე და დაიხელა იქცევა აბსოლუტურად საწინააღმდეგო. საქართველოში ყველა მართალია და ქვეყანაში საშინელი სიტუაცია ხო ხედავთ, ყველა მართალია და ქვეყანა ომის ხაზია. ერა ყველა მართალი თუ ვარ ომის ხაზზე რატო ვარ? ესე იგი თვითკრიტიკული ხელისუფლება არ ყოლია საქართველოს 30-ზე მეტია თვითკრიტიკული. აი პატარა გამოსვლაში დღეს როგორი თვითკმაყოფილება გამოხატა ბატონმა, მანდ რა ვთქვი, ეკონომიკა იზრდება, რაც ადიზდება, იზრდება უბრალოდ შემოსული ფული, იზრდება ფასები. ფასები იზრდება. 30 ლარის დღეს ის ხორცი, რომელიც რამდენიმე წლის წინ 7 ლარი იყო. და მე ხო ვამბობთ იმას, რომ ერთიანი ეროვნული პროდუქტი გაიზარდა. გაიზარდა, რა თქმა უნდა, 7 კილოგრამი, 7 ლარი მოგვიდა და თუნდაც 10 ლარი მოგვიდა, ხორცი კი 30 ლარი, სამჯერ მეტი. და იქნება, ესე იგი, ერთიანი ეროვნული პროდუქტის მოცულობა თანხებში მეტი იქნება, აბა რა იქნება, მაგრამ რა შეიცვალა? ხორცი ნაკლები მზადდება, პროდუქტი ნაკლები მზადდება, 80% გარედან შემოგვაქვს. კატასტროფაა ეს, ყველა ამას ვეძახით ეკონომიკის დას. დღეს მე პიროვნება ველაპარაკა ერთი გურიდან, ჩვენ მაგრამ დაუდგებით იმას გვერდით და აი მეორე კიდე ამისინი, ესე იგი, როდესაც ბანკებთან დაკავშირებით საუბრობდით, გუშინ ჰქონდა შეხვედრა, სასწაული რამეები მომიყვა, კიდე განეცობა ეს ყველაფერი და ძალიან ბევრ ბანკ შეეხება. ალბათ კაცი ველაპარაკა დღეს გურიდან 18 წელში გაუშვა ჩაის ფაბრიკა, 6 ტონა აწარმოა და იმის მერე სასამართლოში ამ ყველაფერი. და ხელისუფლების ერთ-ერთი მაღალი რანგის ის უარის ჩართული შიგ ძმა თუ შვილი თუ ახლობელი, აი ის აფუჭებს იმ საქმეს, რომ და 6 წელია 40-60 ტონას უნდა უშვებდეს დღეს ჩაის ფაბრიკაზეა ლაპარაკი. მე საოცარი რამეები მაჩვენა დღეს, რომ თურქეთში თხილს თხრიან, ჩაის აკეთებენ, ჩვენ პირიქით გავაკეთეთ აკეთ. იმიტომ რომ ეხლა ამ ფაროსანას და იმას ჩაის ვერაფერს ვერ უშვება. განძლია სუბტროპიკული ზონა ვარ და ყველა სჭირდება ეს ყველაფერი. რაღაც სასწაული ანალიზები გააკეთა მეცნიერი კაცია, მოკიდა ხელი საქმეს და აგერ უნახეთ თაფლის მეპატრონე წარმოება ჩამოვიდა, გააკეთა რაღაცა, რა უქნეს 15 წელი და გაჩერებული იყო, არ გააკეთებს და თურქეთთან და სხვა იმისგან შემოკვდა. მე ასეთი ბრძოლა ქვეყნის წინააღმდეგ რისკიანი ნაბიჯის გადადგმა არ შეუძლია ქვეყანაში არ არის. ხანდახან შტაბისტილებამ ჩემი რომ ეს ხელოვნურად კეთდება, თუ არიციან მაღალი რანგის ხელმძღვანელებო და ან ისეთ პროფესიონალები არ არიან, რომ ეს ყველაფერი შეაჩერონ. ჩვენ უდიდესი პრობლემები გვაქვს ქვეყანაში. ეს არ არის მარტივი მდგომარეობა, რომელიც დღეს გვაქვს ჩვენ.
არ არის ეს მარტივი მდგომარეობა. მეორე, თუ ასე გააგრძელეს საუბარი, როგორც თუნდაც დღეს აი პრეს კონფერენციაზე რომ იყო, ეს არის ომის გზა. მაგრამ აი ეს ახალგაზრდა სტუდენტი, რომელიც გამოვიდა იმიდან და თქვა ერთი პარტია ჭირდება ამ ქვეყანას საქართველოს, ერთი სია ჭირდებაო, აი ეს არის მესტიანთა კონგრესი. აი იმ ბიჭის, აი ანუ იმ ახალგაზრდების და მესტიანთა კონგრესის მოსაზრება ერთმანეთს ემთხვევა თავიდან ბოლომდე. მესტიანთა კონგრესის პოზიცია ყველაფერში გამართლდა. რაც უფრო ვიწროვდება საარსებო თანამშრომლობის ზოლი, ხელი, რაც უფრო ვიწროვდება, მით უფრო მეცნიერების პროგრამებისკენ მიდის ყველაფერი. დროზე მოვკიდოთ ხელი. დროზე. მე გულწრფელად მინდა გთხოვო თქვენ, ვისაც გეკნება საშუალება, შედით გვერდზე თეიმურა შაშიაშვილი. იქ არის სწორედ სათაური, თუნდაც ზუსტად აი ესეთი სათაური იყო, რომ გამოფერდა. აუცილებლად წასაკითხი. რაც გინდათ თქვით, ოღონ წაიკითხეთ. შეიძლება ვწდები კიდეც, მაგრამ გულწრფელი ვარ. აი ეს არის ამონარი დიქედან გაკეთებული ერთი წლის წინ ამ კანონთან ვინმე ვარი ფიქროს ახლა, ახლა თქვენ გამოდიხართ და კარგად ამბობთ ეს უნდა გაგა. არა ბატონებო, ჩვენ დღეს ვამბობთ იმას, რაც მეცნიერთა კონგრესმა თქვა ერთი წლის წინ. რასაც მუდმივად საუბრობდა, მაგრამ აი მარტის მოვლენების შემდგომ ითქვა, რომ აი რა იყო გასაკეთებელი და წერია ყველაფერი ეს. ხელისუფლებამ არაფერი არ გააკეთა, ოპოზიციურმა პარტიებმა არაფერი არ გააკეთა. არ გააკეთეს და მიდიან დაპირისპირების გზით. არ ვიცი, ნახეთ, კი ბატონებო, ბატონო, აი დღეს საუბარმა რომელიც იყო ბატონო ობახიძესა და ჟურნალისტებს შორის აშკარად დაადასტურა, რომ საქართველოში არის ოლიგარქების ომი. ეს არ არის პოლიტიკური ბრძოლა. ეს არ არის ბრძოლა საქართველოსთვის. ეს არის ბრძოლა პულისთვის. ფულიანთა ბრძოლა მეტი ფულისთვის. ხალხი უნდა გამოფხიზდეს. მეტი სხვა გამოსავალი არ არის აქ. დღეს საუბარი არის იმაზე, რომ აი ვისი ფული მოერევა. დომინირებს ფული, ხომ? ფული ფონი, ფულის უფლების ქვეყანაა. მაგრამ რომელი ფულის და ვისი ფულის, ვის ხელში არსებული ფულის? ქართულ ოცნებას უნდა, რომ ვის ხელში არსებული ფულის კონტროლი იყოს ქვეყანაში. ოპოზიციას უნდა, რომ მის ხელში არსებული ფული ისედაც ბევრი აქვს, ოლიგარქები მათ მოყავთ ისე უნდა და კიდე გარედან იღებენ. ქართველ ხალხს რა აწყობს? არც ბიძინა ივანიშვილის ფული უნდა გვაწყობდეს პოლიტიკაში და არც აი ამ სხვა დანარჩენი ოლიგარქების და გარედან ჩვენმა ნამდვილმა მეგობრებმა უნდა გავიგონ, რომ არც გარედან შემოსული ფულია საჯარო პარტიებსა და პოლიტიკაში. რა თქმა უნდა, მეუბნებიან, რომ იდეალურია ეს ისინი. მე მირჩენია აუსრულებელი მაღალი მიზნები მქონდეს, უფალი ჩვენთან იქნება, ვიდრე აღსრულებული მდაბარი. დღეს ჩვენ გვაქვს, აი რაც უნდა, ეს არის პრაქტიკულად ქვეყნისთვის დაღუპვა. ამაღლებული უნდა იყოს ეს ჩვენი, როგორც ითქვენ, სურვილებიც, განწყობაც, ყველაფერი ამაღლებული, აუსრულებელი იყოს, მაგრამ ადამიანებში რაღაცას მაინც ტოვებდეს და დღეს ერთი თუ ფიქრობს ხვალო 2-3-მა, მე 10-მა, 15-მა, 20-მა და ასე გადაედოს და გეომეტრიული თუ არითმეტიკული თუ გეომეტრიული პროგრესიით გავცელდეს და ეს ყველაფერი მოწესრიგდეს, ეს იქნება ძალიან კარგი. ბევრი რამ აქვს აქ, მინდოდა 1000-ამეზე მესაუბრა. ერთ-ერთი ყველაზე მძიმე იმათ მქონდა, რომ გავანალიზეთ მეცნიერთა კონგრესში, თქვით, რომ ყველაზე დიდი უბედურება საქართველოსთვის არის გვარშეცვლილი კაცი. გვარშეცვლილი კაცი ყველაზე დიდი უბედურება. დღეს აღარ გავაგზელებთ ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ბევრი რამ არის, რომელიც ესე იგი ამის თქმის საშუალებას მაძლევს და ბაზილებს ჩვენ. იყავი რა შენი გვარი თქოს. რაც უფრო გვარშეცვლილია, მით უფრო შტიგლიცია. არიც ვის თამაშობს აქ. რო გონია შენია, კაცმა არიც ვისიერი. მე გული წყდება ძალიან, რომ აი ქვეყანაში დღეს ტარს უკრავენ ადამიანებს, აი მონიშნული მქონდა ჩემს, მაგრამ აი უბრალოდ იმათ ვიტყვი, რომ გამოდის, გახარია, გამიყიდა, მე
ყოველთვის ვიქნები ამის ისე ყველაზე დიდი ანტიეროვნული გადაწყვეტილება, რომელიც ბოლო წლებში იყო მიღებული, ხელმოწერულია გახარიას მიერ. რიონის ხეობა გასმისება თურქეთზე და რიონის ხეობაში ხეს საშენებელ. იგივე კაცი, რომელმაც მე დღეს ამ დღეში გამოვიდა და ნუ უბრალოდ იცირა არის, რომ გული გაგიჩერდება ადამიანს, ლაპარაკობს იმას, რომ ისო თვა ერთი ღერით მარ ჩამოვარდეს ახალგაზრდებს. თორე ჩვენი ვიცით რაც გამოკეთებთ. შეკაი ადამიანო, თვალები დათხარე ახალგაზრდებს. შენ რა უკნება გაქვს ეს შეთქმა? აი ეს არის გადაბრუნებული აზროვნების ქვეყანა. გადაბრუნებული აზროვნების ქვეყანა. არ ვიცი ამ ჩვენი დღევანდელი ამ ჩვენი იმის შემდგომ ესე იგი ბევრი რამე სხვანაირად ქონდა მონიშნული, მაგრამ შევეცდები ამ დღეებში, ნუ ხვალ დიდი დღეა მე და მშვიდობა იყოს ქვეყანაში. ყველა, ვინც ქუჩაში გავა, გააცნობიეროს. მე ვთქვი ერთხელ, რომ ჩავედი ქუჩაში და იყო სახელი ბიძინა ამანიშვილს, რა ადამიანი, როგორ შეიძლება ამის თქმა, ბატონო? როგორ შეიძლება? ეს პროვოკატორი ხარ უკვე. ეს არ არის ქართული. ეს არც ევროპა, არც ქართულია. ძალადობა არის ორივე მხრიდან. ორივე მხარე ძალადობს ქვეყანაში. და ლაპარაკობ ევროპაზე. არც ძალადობა, არც ქართული, არც ევროპულია და არაფერი, არც კაცურია და არც ვაჟკაცურია. რაც დღეს ხდება, ხო ხედავთ იგი? საკლებში უარდებიან ცემენ, ათასი უბედურებაა და დღეს დაიწყო უკვე გამოჩენა თავისთავად, ზოგი გადადგომით გემაშვება, ზოგი რაღაც, ზოგი რაღაც, ზოგი. დღეს არის საჭირო კაცური დგომა. მე ვისურვებდი, რომ ხელისუფლება იყოს პასუხისგებელი იმაზე, რაც ხდება ქვეყანაში. მე ვისურვებდი იმას, რომ პრეზიდენტი მხარე დარჩეულიყო და პრეზიდენტი გამოაქვეყნა წერილი, რომელიც მიწერეთ ჩვენ მას და ვინც აიგითხა, დიდი მადლობა ზოგირდმა დამირეკა კომენტარებს გამოაქვეყნეს. პრეზიდენტი არ შეიძლება მხარე დიქცეს. პრეზიდენტს, რომელსაც ერთი თვია უკვე წერილი მიწერეთ, მეცნიერებთან მეცნიერების წერილის განხილვისთვის ერთი საათი ვერ მოძებნა ერთი საათი, რომ ის მოხდეს. აი თუნდაც დღეს ხელისუფლებას ხო შეუძლია გამოაცხადოს პრეზიდენტ ჩეზბეს, რომ მოდით ბატონო, გოდა ვისგავთ ერთ წინააღმდეგ და ხავს დაენახა პირდაპირ სატელევიზიო გადაცემით. ყველას რამდენიმე წუთი დრო აქვს, არავითარი შეკითხვა არაფერი, გამოდის და ხალხმა მოისმინოს ვის რა პროგრამა ექნებოდა. არა, არაფერს არ ვაკეთებ, ყველაფერს ვაკეთებ, დრო ასე ამონოთ უცხოებს. პრეზიდენტი დღეს მუშაობს იმაზე, რომ ასე ამონოს სხვებს. ხელისუფლება დღეს მუშაობს იმაზე, რომ ასე ამონოს ვიღაცა, შეიძლება უხილავს, მაგრამ ვიღაცას. ვემსახუროთ ქართველ ხალხს. აი, როცა ჩვენ ვაბობთ, ჩვენ სხვა გზას ვირჩევთ, ჩვენი გზა არ არის დაპირისპირების, ჩვენი გზა არის თანამშრომლობის. და ჩვენი გზა არ არის სხვის ფეხფეხში გაგების, ჩვენი გზა არის ჩვენ ხალხის მსახურების. ჩვენი გზა არის იმის გაცნობიერების, რომ ამ ქვეყნის ბატონ-პატრონი ხალხია, ხოლო ხელისუფლება მსახური. ხელისუფლება, რომელიც ფიქრობს, რომ იგი უფროსია, ის ამ ქვეყნისთვის სიკეთის მომტანი არის. ყველა ხელისუფლება, რომელიც ყავდა 33 წელია, 30-33 წელია, ფიქრობდა იმას, რომ უფროსი იყო. საქართველოს 33 წელია არ ყოლია ხალხის მსახური ხელისუფლება. საქართველოსში 33 წელია ერთი კაცის გუნება განწყობით ხალიბდება შემადგენლობა. აი ჩვენ ვარობთ ახლა ამას და რამდენიმე პარტია ჯიჯგნით ერთმანეს და ვამბობ, აი ეს ჯუბია თუ ის ჯუბია. და აი გამოვიდა აი აგერ ამ დღეებში რამდენიმე ჩვიდი ბაკაცი ხო გამოიყვანეთ და თქვით, ვინ არის რეკომენდირებულია რა? ნუ ამ დღეებში კიდე გამოვიდა რუსეთში, ჩეხეთში დაბადებული, პოლონეთში მერე გადასახლებული, იქიდან ბალტიისპირეთში, სულთა ქართველი, განწყობილი ორი ფსიქოლოგიის დოქტორი და პოლიტოლოგიის დოქტორი, ყავს ქვეყანაში. მიაკარა ვინმე მოდესპე პარლამენტს. ასეთი გამოცდილებით და ასეთი კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აი და გვარზე რო უწერიათ, პრობლემა ვაქციოთ პოზიტივად. აი ესაა დღეს საჭირო. გვარის ემბლემა საწერია, პრობლემა უნდა ვაქციოთ პოზიტივად. ეგაა მეცნიერთა კონგრესის პოზიციაც. შესაძლებელი ვაქციოთ რეალობად. და ეს გადაცემები იწყება 21 მაისიდან. ვერ შევძენით ჩვენ ბობიშვილი მოუხადოთ საზოგადოებას, რომ პირველი იმის ვერ მოემზადეთ. შესაბამისად, ტელევიზიას არ აქვს საშუალებები ჯერ კიდევ იქნებ როგორმე 21 იმისთვის შევძლოთ, იმიტომ რომ სადღაც მანამდე მე მგონი რომელიღაც დღეს ტელევიზიის მეგობრების შეხვედრა იქნება და ვინ აპარატს აჩუქებს, ვინ მაგიდას აჩუქებს, ვინ
რაღაცა საჩუქებს და ეს ამაშია გემო და ამაშია ამ ტელევიზიის გემო. ნახეთ გუშინ ხუთი კაცი რომ ვიჯერდით პირდაპირ გადაცემა მიდიოდა დღეს ძალიან ბევრი ვირეკავს და გვეუბნება როგორი კარგი ხალხი ხულიაო. აი ეს კობახიძე რომელიც და 30 წელი ამერიკაში ცხოვრობდა კი მოხდა მასა და ბატონ ემზარ ხვიჩია შორის გარგული, მაგრამ ადამიანურად ყველაფერი. აი ნახეთ, აი პოლიტიკური კულტურის კარგი დონე გამოჩნდა გუშინ იქ. სამაგიერო დღეს გამოჩნდა პოლიტიკური უკულტურობის აი აპოგია იყო ის ყველაფერი ამ დღეს ნახეთ ჩვენ და აი გუშინ ხუთი კაცი აბსოლუტურად დიამეტრულად საწინააღმდეგო მოსაზრებების მქონე რამდენიმე პიროვნება, ერთი ამერიკიდან, მეორე ну თქვათ აი ეგ ესე იგი ერთ-ერთი დიდი მეცნიერების ნეოლოგიის ფუძემდებელია კაცი პრაქტიკულად და ну ხუთი ვიყავით და იყო კამათი იყო ძალიან ისინი, მაგრამ ძალიან წნარად შვიდა პოლიტიკური კულტურის ფარგლებში. პოლიტიკური კულტურა დღეს ეს არის ის, რაც არ არის საქართველოში და ყველა უნდა შეძლოს თუ ეს დამკვიდდეს და აი ამიტომ არის საჭირო ის გადაცემები, რომელიც 21 რიცხვიდან დაიწყება, 2 საათიანი ток-შოუ იქნება, როდესაც ყოველ საღამოს ახალი წამყვანი იქნება და ეს წამყვანები იქნებიან ცნობილი პიროვნებები. ერთი თვის თუ პირველად ერთი თვის, მერე ორი თვის განმავლობაში, მერე სამი თვის განმავლობაში ერთხელ მოგიწევს გადაცემის საყვანა. ესენი იქნებიან ცნობილი პიროვნებები და ცნობილი ადამიანები. ყველანი, როგორც მეცნიერები, როგორც გამოცდილებით და ყველაფრით და ამავე დროს თვითონ ირჩევს თემას, თვითონ ირჩევს ხალხს, ყველაფერი ეს იქნება ძალიან აი ძლიერად როგორც ითქვია. რა ვიცი, სრულდება უკვე 1 საათი, ახს მეგონა რომ ამდენიმით უბრალოდ ძალიან ბევრი რამ თუ ვერ გითხარით ისე როგორც ან თქვენი ნუდით ან მე თვითონ მინდოდა ამისთვის ბოდიშს გიქცეთ, მაგრამ დავარიათ მშვიდობით ვიყოთ. არავითარი ლანძღვაგინება, არავითარი ლანძღვა, ესე იგი აგრესია. საქართველოში ემოციით და აგრესიით არ შეიძლება ქვეყნის მართვა. ქვეყნის მართვა არის საჭირო სიბრძნით. ეს არის მეცნიერთა კონგრესის დასკვნა. მაგრამ ვიყოთ სიგეთე კონდეს ევროპის ღია და ვიმეგობრობთ, ჩვენ გჭირდება ევროპა, ჩვენ გჭირდებით ევროპას. ჩვენ გჭირდება ამერიკა, ჩვენ გჭირდებით ამერიკას, ჩვენ გჭირდება ყველასთან ურთიერთობა. საკითხის დასმა რუსეთი თუ დასავლეთი, ეს უკვე შეცდომა. ვინც ამას სვამს, ის უკვე ავანტიურისტია. ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ საქართველო უპირველეს ყოვლისა ქართული ინტერესი და ქართული ინტერესზე ზრდება სხვა ქვეყნების. ვისაც ეკნება ქართული ინტერესთან პატივისცემა, იმათ მიმართ უნდა ვიყოთ კეთილად განწყობილი. რა თქმა უნდა, ჩვენ კი არ უნდა შევიდეთ ევროპაში, ჩვენ ვართ ევროპა. და ამით დავამთავრებ, რომ ხშირად მითქობს და გავიმეორებ. პლატონს აქვს უნიკალური გამონათქვამი, ეს მას არ ეკუთვნის, უფრო მანამდე ითქვა. მსოფლიო დიდზე დიდი რამ არის და ჩვენ მის მცირე ნაწილში ვცხოვრობთ. ფაზისიდან ჰერაკლეს სვეტებამდე. ფაზისი არის დინარე რიონი, ჰერაკლეს სვეტები არის გიბრალტარის სრუტე. ანუ ჩვენ ვარ უძველესი საცხოვრისი მსოფლიოსი. უძველესი საცხოვრისი, ეს იყო ევროპა. აზია ევროპის გასაყარი. ჩვენ არსად არ მივდივართ. ჩვენ რო ძლიერები ვიყოთ ერთმანეთთან ლაპარაკობდეთ. ჩვენ ისინი კი არ დაგვიყენებენ ულტიმატუმებს, ეს პუნქტები შემისული. ჩვენ ვეთქვით, ჩვენ მოუდივართ, აი ასეთი ვართ ჩვენ. ოჯახის პატივისცემელი, ეკლესიის პატივისცემელი, ტრადიციების პატივისცემელი, მშობლის პატივისცემელი, უფლის პატივისცემელი და ასე შემდგომ. გინდათ ასეთ საქართველო, აგერვა თქვენი მოთხოვნებით კი არა, ჩვენ ასეთი ვართ და ასეთი უნდა გინდოდეთ. მაგრამ დღეს როცა არ ვართ ერთად, ისინი გვევლებიან, ჩვენ თქვენ უნდა იყოთ ისეთი, როგორი ჩვენ გვინდა. ამიტომ როცა ჩვენ შიგა აშლილობა გვაქვს, ნუ გაწუხებს ისინი ასე როგორ ველაპარაკებიან, სწორად ველაპარაკებიან. აბა ვიყოთ ერთად შიგნით. ამიტომ შიგნით ვინც ერთიანობას ხელს არ უწყობს, ვინც არ ყველანაირად ვამბობ სამდე მართალი შომიხო, დაპირისპირება ანტიქართულია. დაპირისპირება არის ანტიქართული. თუ გაგზალა სამდე მართალი შომიხო, აბსოლუტურად მაინც უნდა წახვიდე ერთიანობის გზით. ერთიანობის გზა არ ნიშნავს კომპრომისებს ქვეყნის საწინააღმდეგოდ, პირიქით. ქვეყნის საწინააღმდეგოდ არის დაპირისპირება. თანამშრომლობა არ შეიძლება იყოს ქვეყნის საწინააღმდეგოდ. თანამშრომლობა ქვეყნის სასარგებლოდ. აი ესა განსხვავება და რატომ ირჩევ ჩვენ გზას? აი ამ გზას ვირჩევ. ეს არის მეცნიერთა კონგრესი.
მაგრამ თვითონ კარგად ვიყოთ, წარმატებულად ვიყოთ და მშვიდობით ვიყოთ. გამარჯვებულ საქართველოს ვეცხოვროთ.